მოგესალმებით მეგობრებო, ეს გახლავთ YouTube არხის სპირტაურა. მე გახლავარ დიმიტრი მანჯავიძე. ჩემ ახლობელმა ადამიანმა მიშა ცაბაძემ მომიტანა ჩიფსები მუხისა, ერთი იყო ფრანგული, ჩემო ბატონო, მეორე იყო ამერიკული. ეს მუხები მე დავამუშავე, როგორც არის ინსტრუქციაში. გავრესხე კარგად თბილი წყლით, შემდეგ გამოხარშე 1-15-20 წუთი და შემდეგ გავაშრე. მუხის ჩიფსების რაოდენობა შეადგენდა 1 კილოგრამამდე და ეს დამუშავებული მუხის ჩიფსები, უცხოური, ჩემო ბატონო, არა ქართული, მე გადავწყვიტე ჩამეყარა რამოდენიმე ჩემს მიერ გამოხდილ ნიმუში. პირველი ნიმუში, აი მე გაგიზიარებთ აი ამ ნიმუშების დასახელებას, აწერია თუ არ ჩანს, მოგახსენებთ, ღვინის დისტილატი არის, ანუ საკონიაკე, ეგრეთ წოდებული საკონიაკე მასალა, ღვინის დისტილატი 45% ალკოჰოლის შემცველობისა, ეს გავაკეთე მიქსი, ასე გადავწყვიტე. ქისი არის 12 ლიტრა და 300, რქაწითელი ასევე ღვინის ლიტრა 400 და საფერავი სვირის 5 ლიტრი. აი ესეთი მიქსი ღვინის სპირტებისა, საკონიაკე მასალისა. გავაერთიანე და ჩავყარე მოკლედ ეს მუხა, მუხის ჩიფსები და ველოდები შედეგებს. 26 დეკემბრის არის. შემდეგი ნიმუში არის, ცუდა ჩანს, მაგრამ გეტყვით, 4-ხანური საფერეს ღვინის მასალა, ასევე საკონიაკე მასალა 45%-იანი, აი ახაც ჩავყარე. შემდეგი ნიმუში არის მარცვლეულის მიქსი, მქონდა ასევე მსგავსად ღვინის საკონიაკე მასალის მსგავსად, ეს არის ხორბალი, ქერი და ჭვავი. მივაწერე, თეფშებზე გამოხდილი. 40%-იანია ალკოჰოლის შემცველობისა, ესეც 13 რიცხვში ჩავყარე. შემდეგი ნიმუში თეთრი ბურბონი მქონდა, ცოტა მქონდა სამწუხაროდ, 42%-იანი, ეს 2019-ში გამოხადა ეს ბურბონი, აი ახაც ჩავყარე და მოკლედ ეს ბურბონი, ეს თეთრი ბურბონი რამდენად იქცევა, რამდენად გარდაიქმნება ტრადიციული ამერიკული ბურბონის გემოზე, რამდენად წავავ ნახავთ. ნუ მე არ ველოდები სასწაულს, ის არ იქნება, მაგრამ იმის მსგავსი რაღაცა შეიძლება გამოდნეს ამ ექსპერიმენტისგან. ძალიან მაინტერესებდა ასევე მუხის მოქმედება მაყლის დისტილატზე. ახაც ჩავყარე, ნუ ცოტა, ახაც 3 ლიტრია დაახლოებით და ბოლო ნიმუში უკვე გადავწყვიტე, ჭაჭა ყოფილიყო, ჭაჭა რქაწითელის ტრადიციული ჭაჭა. ტრადიციული ჭაჭა როგორ ახლა ჩემი გამოხდილია, ეს თანამედროვე აპარატურაზე გამოხადე კვლავ, მაგრამ ნუ აი კახური სპირტნედლეული ტრადიციული შევარჩიე, თუ რა შედეგს მოგცემ და ესეც მაინტერესებდა. მოკლედ აქ მინდა გითხრათ, აი ესეთი 1, 2, 3, 4, 6 ნიმუში არის. კიდევ გავიმეორებ, გამეორება ცოდნის დედაო. ეს არის ღვინის სპირტნედლეული ტრადიციული, უბრალოდ
ტრადიციული ჩემო ბატონო საკონიაკე მასალისგან, ესეც მეორე ნიმუშიც ოცხანური საფერე ტრადიციული საკონიაკე მასალის, მესამე არის უკვე მარცვლეული, არა ალაოს მარცვლეული, არამედ ეს არის ფერმენტირების შედეგად მიღებული, ანუ ქარხნული ფერმენტების მიერ მიღებული დისტილატებია. ასევე თეთრი ბურბონი, სიმინდი, ქერი, ჭვავი, სიმინდი 80%, 12 ქერი და 8 ჭვავი და მაყვალი, ასევე ჭაჭა. ეგეთი ექსპერიმენტია, მე ველოდები მოკლედ ამის დავარგებას. პერიოდულად მე მოვახდენ ჰაერაციას, აი ამ ნიმუშებისა, საექსპერიმენტო ნიმუშებისა. ჰაერაცია გულისხმობს იმას, რომ აკვარიუმის ჟანგბადის მიწოდების ესეთი მოწყობილობით მე ჩავბერავ ჰაერს პერიოდულად აი ამ შუშის ბოცებში, რომ ეგრეთ წოდებული ლიგნინის ეფექტი მიიღოს. ჰაერაცია, ანუ შეხება ჰაერთან, იძლევა სხვა ეფექტს, სხვა პროცესები მიდის, ვინაიდან ეს მუხაში არ არის, კლასიკურ მუხის კასრში არ არის და ჭირდება ჰაერთან შეხება და პროცესი მუხის კასრში დავარგების მაგვარი იქნება. სრულად ვერ მოხდება ცხადია მუხის ეფექტის მიღება, მაგრამ მაქსიმალურად მივამსგავსებ მუხის კასრებში დავარგების პროცესს. ეგეთი ამბავია, მეგობრებო. მე ვიცი, რომ თამამი ექსპერიმენტია შეიძლება, მაგრამ ესე გადავწყვიტე და ნახოთ რა იქნება. ვინც ჭკვიანად და წესიერად მოიქცევა, გავასინჯებ აი ამ ჩემს ექსპერიმენტის ნაჟურს და შედეგებს დავაგემოვნებთ ერთად, მეგობრებო. ესეა მოკლედ, მე გახლავარ დიმიტრი მანჯავიძე, ეს გახლავთ YouTube არხი სპირტაურა. გამოიწერეთ ჩემი არხი, მეგობრებო. დალაიქეთ ვიდეოები, რომლებიც მოგეწონება, დააჭირეთ ღილი, უფრო სწორედ ამებნა ენა, ზარის ღილაკს და დროულად მოგივათ შეტყობინებები ახალი ვიდეოს ჩაწერის შესახებ. ეს ნიმუშები აქაც უკვე თეთრად მაქვს შენახული, ძალიან საინტერესო ნიმუშები, მეგობრებო. შეგიძლიათ შეიძინოთ კიდევაც. აი აქ, რა ვიცი, ჩაწიკწიკებული მაქვს სხვადასხვა ნიმუშები. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო არყები მაქვს, საინტერესო დისტილატები მაქვს, კლასიკური არყები მაქვს. თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ მობრძანდეთ დეზერტირების ბაზარში, დამიკავშირდეთ 551-50-92-72 და ძალიან სუფთა და ხარისხიან არახს წაიღებთ ჩემგან, გპირდებით. აბა დროებით, მეგობრებო.